მოგესალმები, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, არხი სტუმრებო, გამომწერებო. ეს არის ორქიდეომანია და მე და ჩემი სტუმარი დღეს და რამოდენიმე ვიდეოს მანძილზე ვუმასპინძლებთ საკმაოდ საინტერესო თემებს. აქვე მინდა მადლობა გადავუხადო ამ შვენიერების ბატონ პატრონს, რომელმაც მანდო ეს არსება და ჩვენ ერთად ძალიან საინტერესო ოპერაციებს გავაკეთებთ. როგორც ხედავთ, არის ულამაზესი, უმშვენიერესი და ძალიან დამაინტრიგებელი არსება, რადგან ეს ორქიდეა ზის თურმე 2 წელია მიწაში, აქტიურად ყვავილობდა, ფოთლები შესანიშნავად აქვს, აქვს საჰაერო ფესვები, გამოიზარდა 2 შვილი კოჭა მთელი დასრული, მაგრამ ბოლო პერიოდია დაეწყო პრობლემები, გარდა იმისა, რომ ყანყალებს, თუ ახლოს დავაკვირდებით, ხედავთ, რომ ფესვებს შეექმნათ პრობლემა. მეგობრებო, ჩვენი ამოცანა მოვაშოროთ ეს შვილიკოები, გადავრგათ დამოუკიდებლად და ვნახოთ, რა სჭირს ჩვენს ორქიდეას. ასე რომ გამოიწერეთ ეს არხი, ქვედა მარჯვენა კუთხეში დააგვირდით რაფერია სიტყვა subscribe, თუ წითელია მხოლოდ ერთხელ არის დაჭერა საჭირო ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ და ჩვენ რამოდენიმე საინტერესო ვიდეოთა სერიას შემოგთავაზებთ. ასე რომ დავიწყეთ. 2 საინტერესო ოპერაცია გველოდება წინ. პირველი შვილიკოების მოშორება და დამოუკიდებლად გადარგვა და მეორე თვითონ დიდი ორქიდეის ამოღება და გადარგვა. შესაბამისად საჭიროა სოლიდური მომზადება. ყველაფერს ახლა თქვენ ხედავთ ეკრანზე: ფიტოსპორინი, პერეკისი, კარიცა, ძირა, ეს არის საფთიაქო ნახშირი, ხელთათმანები და ასე შემდეგ და წინასწარ უკვე გავხსენი 1 ლიტრა ნადგამ წყალში. ფიტოსპორინი დოზირებაზე ოდნავ ნაკლები და უნდა დაველოდო მინიმუმ 1 საათი, რომ ამ ნივთიერებამ დაიწყოს აქტიური მოქმედება და გახდეს უკვე როგორც სამკურნალო საშუალება, პერიოდულად უნდა ხოლმე მორევა და როგორც თქვი მინიმუმ 1 საათი ველოდებით. ამასობაში ჩვენ რას ვაკეთებთ? ცადოთ და მაქსიმალურად ფრთხილად მოვაშოროთ დიდ ორქიდეას თავისი უკვე დასრული შვილიკოები. აქვე მინდა გიპასუხოთ შეკითხვაზე, ყველაზე ხშირად დასმულ შეკითხვაზე, როდის შეიძლება შვილიკოების მოშორება. რეკომენდაცია არის შემდეგი, რომ შვილიკოს უნდა ჰქონდეს მინიმუმ 3 ფოთოლი მაინც და მინიმუმ 3 ფესვი მაინც და ფესვების სიგრძე 4-5 სანტიმეტრი. ეხლა ამ შვილიკოებს 4-4 ფოთოლი აქვს, უფრო მეტი ფესვი ვიდრე 3 და საკმაოდ გრძელი და ამიტომ ვიწყებ მათ მოჭრას დედა ორქიდეიდან. უფრთხილესად ვიღებთ დამუშავებულ მაკრატელს და ვიწყებთ მოჭრას.
ნაწილები დავამუშავეთ ფუნგიციდით, ეხლა დევს გასაშრობად და კარგი იქნება თუ დავამუშავებთ კიდევ გადაჭრილ ადგილს ან საფთიაქო ნახშირით და საფთიაქო ნახშირიც გვაქვს ან კარიცათი. ნებისმიერი შეგვიძლია გამოვიყენოთ, რომელიც ხელმიგვიჭდება ან ეს, ან ეს. მოდით მე ამ ეტაპზე გამოვიყენებ აი ამას. და რა უნდა გავითვალისწინოთ? როგორც ხედავთ, ფაქტიურად ყელი მაქვს ხაერში და ფესვების ზედაპირის კი უჩანს და თვითონ ქოთანი არის ძალიან მსუბუქად შევსებული, არ არის დადგებნილი და ძალიან ბევრია ქოთანში ეგრეთ წოდებული საჰაერო ბალიშები და რატო. მეგობრებო, როდესაც შვილი კოისდება მცენარეზე, კვებას ტენს ნაწილობრივ ღებულობს დედისგან, საყვავილე ღეროდან და რაც შეეხება ტენს, ღებულობს ხაერიდან. და ქოთანში გადატანისას გამოდის, რომ ვცვლით მის საარსებო გარემოს, ამიტომ ჯობია, რომ ქოთანი იყოს ჰაეროვანი, არ იყოს ძალიან დადგებნილი, გრუნტის სტრუქტურა იყოს მაქსიმალურად საშუალოსთან მიახლოებული, საშუალო დამსხვილი, როგორც თქვი, ძალიან ბევრი იყოს ჰაეროვანი ბალიშები და რა თქმა უნდა, კარგი იქნება, თუ მცენარე იქნება საკმაოდ განათებულ ადგილზე განთავსებული. რაც შეეხება მორწყვას, მორწყვასთან ფრთხილად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფაქტიურად ფესვები, რომელიც ამ მცენარეებს აქვთ, შვილიკოებს აქვთ, ჯერჯერობით მხოლოდ საჰაერო ფუნქციას ასრულებენ და ნელ-ნელა ისინი უნდა გარდაიქმნენ გრუნტის ფესვებად. შესაბამისად, მე რას გავაკეთებ, ეს შვილიკოები იქნებიან განთავსებული განათებულ ადგილას და მე მოვახდენ მათ პერიოდულად, აი ესე ვთქვათ, კვირაში ერთხელ, ორჯერ ზედაპირულად დანამვას, ისე რომ არ მოხდეს მათი საარსებო გარემოს კვეთრი ცვლილება. სჭირდება სინათლე და ჯობია, რომ ყელი იყოს მოშუშლებული და ფესვის ნაწილებიც იყოს გარეთ, რომ მიიღოს საკმარისი სინათლე. და დროთა განმავლობაში ეს მცენარეები უკვე გადავლენ ჩოულ რეჟიმში და მე როგორ შეგვიძლია კიდევ შევავსოთ გრუნტი, დავტკეპნოთ უფრო საჰაერო ბალიშები, შევამცირდოთ, თუ ამისი აუცილებლობა გახდება და უკვე ჩაძირვის მეთოდითაც მოვრწყავთ. ჯერჯერობით მე ამას კვებას არ მივცემ. მოვრწყავ კვირაში ერთხელ შესხურები და შევასხურებ მხოლოდ ფესვებზე და კარგად დავაკვირდები, რადგან დრო გჭირდება ჩვენ, რომ პატარებმა დავიწყოთ უფრო ზრდასრული ცხოვრება. რაც შეეხება შედეგს, რას მივიღებ, რაღაც პერიოდის შემდეგ, ალბათ 3-4 კვირის შემდეგ, ამას ნახავთ სხვა ვიდეოში და იქ გაგიზიარებთ ჩემს გამოცდილებას, როგორ მოვახდინე ამ მცენარეების ადაპტირების ხელშეწყობა. თქვენ რა თავარია გამოიწეროთ ეს არხი და რა შეეხება შვილიკოების დამოუკიდებელ ცხოვრებაზე შეყენებას, ეს ვიდეო სრულდება აქ. დროებით, ჩემო მეგობრებო.